ხოგ ადამიანის თემაზე ვართ. ხო გითხრა ქრისტემ რომ გიყვარდეს ყველა ადამიანიო, ანუ მოყვასი შენი. მოყვასი არის შენი მეგობარი, კლასელი, მეზობელი, გავლელი, გამოვლელი, ნაცნობი და უცნობი. ყველა მოყვასი შენის. მაგრამ დღეს კიდევ ზევით უნდა ავიწყოთ სიყვარულში. ანუ დღეს უნდა ავიდეთ მწერვალზე სიყვარულის. ნახეთ ახლა რა, რაღაოზე უნდა ავიდეთ, ხო გიყვარდეს ყველა და კიდე მაინც ზევით ასასვლელი. გახსოვთ თქვენ იესო ქრისტესო პირველად ცუდად შეეხნენ. და მერე პეტრე მოციქულმა რომ დანამოუქნია და ყური რომ მოაჭრა კაცს. და წესით ამან მტრობა გაუკეთა, ქრისტეს მოსაკლავად მოვიდა, ხო? და ქრისტეს წინაშე ის ყდება უკვე. სისხლს აღურის შუაგულ ტყეში. ამ დროს იესო ქრისტე იღებს მის ყურს, სასწაულებრივად უმთელებს, ანუ გადაარჩენს მომავლავს, რომელიც მასთან სამტროდ მოვიდა და მოსაკლავად. ის ადამიანი გადაარჩინა იესო ქრისტემ. ესე იგი ნახეთ. ამით იესო ქრისტემ გვასწავლა, რომ ქრისტიანობა ის კი არ არის მარტო მოყვასი გიყვარდეს. ქრისტიანობა ამიერიდან ხდება გიყვარდეს მტერიშები და ეს არის წვერვალი სიყვარულის. და ეს არის ქართული გენის ბოლომდე ქართულში გაცოცხლება. ვინც ვერ გააცოცხლებს ამ გრძნობას თავისში შიგნით, ვერ განიმშვალებ ამ სიბრძნით, რაც არის ჩადებული, მას ბოლომდე ქართული იდეა ჯერ არ აქვს თავის შიგნით გაცოცხლებული. ანუ არ ესმის რა არის ქართული იდეა. ესე იგი, ხო თქვით, რომ ქართული იდეა არის ღმერთის სამშობლო ადამიანი და ადამიანის მწვერვალი არის გიყვარდეს მტერიშენი, მიხვდით? ანუ ჩვენ ახლა ავდივართ ამ სამების, ღმერთის სამშობლო ადამიანის მწვერვალზე. და ყველაზე ძლიერი ამ დროს არის ადამიანი, როცა მას მტრის სიყვარული შეუძლია. გახსოვთ იესო ქრისტე რო აწამეს უკვე ჯვარზე? გახსოვთ რო უკვე აღარ შეუძლია უკვე ამდენი წამებისგან, ტივილისგან და უცბად მარჯვნივ მყოფი ავაზაკი გამაოგნებელ ფრაზას მოისმენს ქრისტესგან. ხა იმის დადი არც ამას ჰქონდა, თვითონაც იტანჯებოდა და უცბად შემოესმება ასეთი ხმა. აიხედება იესო მაღლა, სადაც მამა, მამა ღმერთი შექმნა სამყარო, თვითონ ძეა, ანუ მისი შვილი, რომელმაც გამოიხსნა წუთისოფელი და მესამე წევრი სულიწმინდაა, რომელიც ჩვენ შორის არის. მიხდით? და უყურე რასეულება. მამო, ამათ აპატიე, იმიტომ რომ არასწორეთ იქცევიან. ასეთი არასწორე მოქცევით ისინი ჯოჯოხეთში მოხვდებიან და აპატიე ამათო ეს ცოდვაო. წარმოიდგინე, ღმერთს აკრავენ ჯვარზე, ამაზე ცუდი რა უნდა გააკეთო? ის რო არ შეიძლება ღმერთი აწამებენ ღმერთ და პოროს სიკვდილით უნდათ რომ ღმერთი დასაჯონ და მოულოდნელად კაცს გებულობს, რომ კაცი იტანჯება, ვინც აწამებს იმათზე ლოცულობს იესო ქრისტე და ამით მიხვდება რომ ეს ღმერთი იყო. და შეხედავს ეგრევე და მართლაც შეიცნობს მის თვალებში უკვე ნამდვილ ღმერთს და მე ეტყვის რომ ამპატრიო მეო ცუდად ვიცხოვრე არასწორეთო და გახსოვთ რას ეტყვის? დღესვე ჩემთან იქნებ, ჩემთან ერთად იქნები 6-ში. ანუ პირველ 6-ში აი ეს ცოდვილი ავაზაკი შევიდა, რომელმაც შეიცნო იესო ქრისტეში ღმერთი. ეხლა ყურადღებით. აი აქაც ნახეთ მტრის სიყვარული იქადაგა იესო ქრისტემ. ეხლა რას ამბობს ერთი წმინდა მამა? რო გწამს, ნახე რა არის? გწამს ანდრია იესო ქრისტე რო ღმერთი. არ გინახავს, მარას წამს. ნახე, არ უნახავს ანდრიას, მარას წამს. ამის შესახებ იესო ქრისტემ სახარებაში დაგვიწერა. მოციქულებს უთხრა ასეთი რაღაც. თქვენო მხედავთ მეო, მიიჩნობ ჩემთან ერთად პურს აჭამ, სასწაულები დაინახე. რამდენი მკვდარი გაღადგინე, ხო გახსოვთ? და წამთ, რომ მე ღმერთი ვარ. და ნეტარი იქნებოდა თქვენზე აღმატებული ის, ვისაც ჩემი თავი არ ეყოლება დანახული. ხელი ჩამორტყეული ერთად გიჭა მიაპური ღმერთთან, არა ხო? ჩამოგიწვევიო გისაუბრია ეს? არა, მაგრამ წამშო იესო ქრისტე ღმერთი. აი ეს არის წმენა ბავშვო. ეხა ჩვენ ყველანი მორწმუნეები ვართ, აქ ვიცავთ. იმიტომ რომ მონათულები ვართ ქრისტიანულად, ვცდილობთ რომ ეკლესიურად ვიცხოვროთ, ტაძარში დავდივართ, ეს უკვე სასწაული, ძალიან დიდი რამე. მაგრამ უყურე, ეს არ არის საკმარისი რომ ჩვენს გულში იესო ქრისტე იყოს.
ამისთვის საიდუმლო გასაღები უნდა ვიცოდეთ. ღმერთი ჩვენი გულის კარებთან ადგა, შენი გულის კარებთან ადგა, შენი გულის კარებთან, შენი გულის, ჩემი გულის, თქვენი ყველა გულს, ღმერთს უნდა ყველას გულში შევიდეს. მას ერთდროულად შეუძლია 1000 მილიარდი და მილიონი კაცის გულში შევიდეს. ანუ ყველას გულში ერთდროულად შევიდეს. ყველგან მყოფია. აბარისი ღმერთია, ყველგან მყოფი არ არის. უყურე ახლა. მოვიდა, მაგრამ შენ კი გინდა რომ შენში ღმერთი შევიდეს, მაგრამ შენ არიცი გულის კარები როგორ გააღო? გასაღები არ აქვს. ეწვალები, ეჯაჭვულები, მაგრამ ვერ აღებ გასაღებს და აი საიდუმლო უნდა გასწავლოთ ახლა საიდუმლო სად არის? როგორ შემოვიდა შენში ღმერთი? ერთიაო, ერთ-ერთი წმინდა მამა იძახისო, წამდეს ღმერთი, მაგრამ მეორეა იცნობდე ღმერთსო. რო იცნობდე, ხო უნდა შემოვიდეს, აბა ისე როგორ გაიცნობ, ხო? აი მეორე ასე კეთდება. შენი გულის საიდუმლო გასაღები არის გიყვარდეს მთელი შენ. მხოლოდ ამ ფორმით იღება შენი გულის კარი. ვინც ფლობს ამ საიდუმლო გასაღებს, რომ უყვარდეს მტერი თვისი, მისი გული გაიღებოდა იესო ქრისტეს შევა. შენ უკვე გაიცნობი ღმერთს. შენ მანამდე გწამდა. სულ სხვა არის, გწამდეს, სულ სხვა არის იცნობდე ღმერთს. რომ იცნობდე ღმერთს, შენში უნდა ღმერთი შემოვიდეს. ამ შემთხვევაში არ შემოდის მამა ღმერთი, არ შემოდის იესო ქრისტე, შემოდის სული წმინდა ღმერთი. მიხდი? მაგრამ ჩვენ როგორც ვიცით, ეს სამი როგორია? ერთი თუ არის, სამივეა. ქრისტეც ხო ასე იყო? ვისაც იესო ქრისტეს სამს ნიშნავს, რომ მამას ისწამს და სული წმინდის სამს. ვისში სული წმინდა შემოდის, ნიშნავს, რომ მასში ქრისტე შემოვიდა და მამა ღმერთიც, ანუ სამება შემოვიდა. იმიტომ რომ სამება ხო განუყოფელი და ერთარსება. მოკლედ ეს ცოტა რთულია, არ გვინდა, მაგრამ ჩვენთვის თავარი რა არის? გულის კარები დავაღოთ, რომ ღმერთი შემოვიდეს. ღმერთის მიზანია და სურვილი და ნება ყველა ადამიანში შევიდეს და ყველა ადამიანი აცხონოს, ყველა ადამიანი გაიცნოს პირადად და დააჯილდოს იმ ყველაზე უზენაესი ბედნიერებით, რასაც ხუია ღმერთის შენთან ყოფობა. ეხლა რა არის ღმერთის შენთან ყოფობა? რას ნიშნავს, რომ შენს გულში შემოვიდეს ღმერთი? ძალიან მარტივია. 64 რა ადგილია, ბავშვი? მარტო საკარული ადგილი, სადაც მარტები არიან. ვინ ცხოვრობს 64? მე იესო ქრისტე. სადაც ღმერთი ცხოვრობს 64 ის არის. და თუ შენში ღმერთი შემოვიდა, შენი გული რად გადაიქცეო? 64 გადაიქცეო. ვიხმის აყარე, ნუ რა ხელა საიდუმლო ამ პატარა რამში. ეხლა მეორე რა თქვა იესო ქრისტემ. ქრისტიანობა ის კი არ არისო, ვინც კარგად გეკცეო, იმას კარგად მოექცეო. ეგ შეუძლია გადამთიელსაც და ჩვენ მტერსაც და სხვადასხვა სარწმუნოების მიმდევრებიც ასე არის. ეგ კი არა სატანისტები რო არიან, რომელიც ძირფესვიანად ეწინააღმდეგებიან ქრისტიანობას, იმათაც კი უყვართ ერთმანეთი. ქრისტეს წინააღმდეგ რო იბრძვიან, ისინიც ერთმანეთს კარგად ექცევიან, ერთმანეთი უყვართ. ამიტომ ეგ რა, ეგ არაფერი ქრისტიანობა არ არის, ღმერთი გეუბნება. ვინც კარგად მოგექცევა და ის გიყვარს და იმას კარგად მოექცევი, ეგ არ არის ქრისტიანობა. ვინ სუდად გექცევა, აი სო გიყვარდეს. ვინ შენზე გული მოგიკლა, ცუდი სიტყვა გითხრა, ვინ შემოგარტყა, ვინ შენ მოსაკლავად მოდის, აი სო გიყვარდეს, აი ეს არის ქრისტიანო. მხოლოდ ამ შემთხვევაში იღება კარი. მიხდი? რა ყოფილა ვინმე თქვი საიდუმლო გასახები გულის, გული როგორ უნდა გავხსნათ? წერი უნდა გიყვარდეს. წერი უნდა გიყვარდეს. ეხლა შეძლო თუ არა ქართულმა გენმა ამ საიდუმლო გასახების პონა? შეუძლია თუ არა ქართველ კაცს უყვარდეს მტერი? ევანდელი ჩვენი გაყვეთილი გასაკეთი. ამისთვის მოვიდა ერთი გოდერძი ჩოხელის მოთხრობა, რომელსაც ახლა მე წაგიკითხავთ. აგუნდა არის სახელი ქართველი ქალის, ამ შემთხვევაში ხევსური ქალი აგუნდა. აბა ყურადღებით, თქვენ უნდა გახსნევინოთ, ამიტომ ყურადღებით მომის. ქართველი ქალი იყო აგუნდა, ხევსური. საქართველო უყვარდა აგუნდას. აგუნდას ყველა და ყველაფერი უყვარდა, რაც კი სამზეოზე ებადა. აგუნდას ისეთი გული ჰქონდა, ერთთავად ღვთისანგელოზები გალობდნენ შიგნით. აგუნდა გულით გრძნობდა დედამიწას. აგუნდა შვილი ჰყავდა, ხმალხანჯლიანი ხევსური. აგუნდა შვილით ამაყობდა. მერე არაფერი. უფრო სწორედ, მერე ყველაფერი.
შვილი მოუკლეს აგუნდას. განიცადა, მერე როგორ ჩამავალ მზეს რომ გახედა ნახშირვით მოეჩვენა ყველაფერი. მზეც და დედამიწაც. ერთ წამში შესულდა ყოველივე. აგუნდას სულში ხევსურმა იყივლა. მოკალით და გაიხსნა, მოიხსნა მანდილი და დააგდო, ესე იგი დაიბარა რომ და მოკვდეს. ვინო ხახმაკით შვილის მკვლელი? ვინ ჩემი შვილი მოკლა, ის უნდა მოკვდეს. ძანება გასცა. იარაღი აისხა მთელმა გვარმა. უნდათ აგუნდა შვილის მოკლა, მარა ვერ კლავ. დაჭრეს, მარა ვერ მოკლეს. აგუნდა შვილის მკვლელი იმ გვარის წარმომადგენელია, რომელიც ეგრე ადვილად ართმობს სიცოცხლეს. აგუნდა კი ყვირის მოკალით. ვერ კლავ. დაიტანჯა თელთები. მოკვდა აგუნდა. ისეც მოკვდებოდა, მაგრამ შვილის დარდმა მოკლა. დამწუხდა სოფელი. დამწუხდა ხევსურეთი. აგუნდას სიკვდილი ხევსურთათვის ნიშნავდა აუხდენელი სურვილის სიკვდილს. ერთი დღე იწვა გულზე ხელდაკრეფილი. ჩაიწვა სამთლები. მერე მოხდა ის, რაც იშვიათად ხდება. გაცოცხლდა აგუნდა. წამოდგა. წავიდა შვილის მკვლელის სოფელში. მივიდა დაჭრილის სარეცელთან. გადახადა. დაიჩოქა. აკოცა შვილის მკვლელს. მოუბრუნდა უკან ადევნებულ ხალხს და თქვა: არ მოკლათ ხალხო. არავის შვილი არ მოკლათ. მერე წავიდა. თავის სარეცელზე დაწვა და განაგრძო სიკვდილი. აი ესეთი პატარა მოთხრობა დაგვიწერა. მე ვიტყოდი ასეთ ამ მოთხრობას ანალოგია არ აქვს, აი არაფერს არ აქვს. ჩემი აზრით ეს არის პირდაპირ ერთ გვერდში გამოყვანილი და ახლო ძალიან სქელკანიანი რომანის ამბავი. უცნაურ რაღაცას აკეთებს კოდერძი ჩოხელი, მოულოდნელად. ნახეთ ახლა კითხვებით უნდა გავიდე. თქვენ უნდა გაიაზროთ აქ რა მოხდა. ვინმე ყვის? რატო ყვირს? მოკალით. რატო ვერ ისვენებს აგუნდას და აგუნდა? იმიტომ რომ გასახები არ ქონდა გულის ნაპოვნი. გულის გასახები? ანუ რა არის მის გულში? ეშმაკი ბავშვო, აი ასე შემოდის. ვინც ბოღმას ჩაიდებს, შურს ჩაიდებს, მტრობას ჩაიდებს, ვისიც გინდა შვილის შვილკდარი დედა იყოს. ეშმაკი ყველგან ჩასაფრებულია, ყველა დეტალში და ყველა მომენტში, გაუშვებს შანს, ამენიმე შანს ხელიდან. განახე მისი გული სადაც მკვდარია, ხო? შვილი მოუკლეს, ამაზე დიდი მწუხარება რა უნდა ნახოს. მაგრამ ეშმაკმა ეს შანსიც არ გაუშვა ხელიდან და იქო თქვი, მოკალი, ათქმევინა, მოკალი, მოკალი. თუ ეშმაკი არის მაგის გულში, აი ეს ეშმაკი ითხოვს, მიდი მოკალი, დახოცე, შეგძუნდეს ყველა, იმიტომ რომ იმას სიყვარულის ეშინია ეშმაკს. კარგით, ამიტომაც ვერ ისვენებს. რატო წავიდა გვერდით სოფელში? რა მიზანი ქონდა აგუნდას შვილმეთვის? აბა რა მიზანი ქონდა? ხო, იმიტომ რომ შვებმა ვერ მოკლა და ამას ვერ ისვენებს. ნერვები ეშლება, რომ ვერ მოკლეს და წავიდა რომ მოეკლა. მივიდა ეხლა, ხო? ხო უნდა მოკლას, მიზანია. გადახადა და როგორც რომ უნდა დაარტყას, ვინმე ტყვის, რა იგზნო ამას? გასახები იპოვა. გასახები ბოლოს იპოვა, მაგრამ რითი იპოვა? მერთმა ჩასახა რომ მერტი ყველა შეუბნებს, ღმერთი ცუდას მოგიტანს, ღმერთი სულ გაქვს აზრებში ძახის, ყველა სწონება უნდა და ყველას გადარჩენა ღმერთს, მაგრამ ჩვენ თავისუფალი ნება მოგცა. თავისუფალი ნება რო არ მოეცა, ყველა ისედაც ამოთხეში წავიდოდი და ცუც არავინ ჩაიდენდა, მაგრამ ყველას პრეტენზია გვექნებოდა ღმერთთან. მოგვეცა რა ჩვენთვის თავისუფლება და ჩვენ გადავწყვეტით, კარგი გავაკეთოთ თუ ცუდი ვეტყოდით. და დიალოგთან ამერიკაცას ალბათ იქ რამენაირად გაიგურეს ვერ დამიკვირდა ცათასასუფეველოს და როდესაც გაცოცხლდა, ანუ მეორე დღე ხო გაცოცხლდა და რა მივიდა მასთან. უკვე ანუ იმ ბიჭის დედის დომარებაშიც ჩადგა. ჯერ პირველივე მაგარი აზრი თქვა, მაგაზე მეც არ მიფიქრია, ვაღიარებ. ასე იგი რაღაცა იხილა იმ სამყაროში. და მივიდა და მაგრამ იქ მაინც მე მგონი მართლა ამას სწორეთა თქვა, მოსაკლავა წავიდა, გადავიდა. ა პრინციპში ჩოხელმა რა იცის იმან რა ნახა, იმან ფაქტი თქვა. და არი გაცოცხლდა და წავიდა. ხო? რაზე წავიდა? ხახს ეგონა რომ უნდა მოკლას თავისი შვილი.
კიდე რა მოხდა ბავშვებო, რა გადახადა? მოდი ამაში მე მოგეხმარები. ჩემი აზრია ესეთი, რა თქმა უნდა, როგორც ამის აზრია, ის ძალიან მაგარია, რომ იმის დედის მდგომარეობაში შევიდე. და მეორე მე ასეთ რაღაცას მივაკვლია კიდე რომ საერთოდ აი შულს რომ მოგიკლავენ, რატომღაც ის მიც მოგიკლა. ეშმაკი ურჩხული რაღაც მახინჯი გოგონია, ხო? არ გინახავს და ესეთი გოგონია რაღაც საზარე. წავიდა მოკლედ არ ვერკლავენ, როგორია? დაასდაველი ვერკლავენ და დედამისი გა აქ გახდა მასეთიო და წავალ მე მოკლავ. მივინა და გადახადა რა უნდა მოკლას და რას ხედავს? თავის შვილის ნაირი არ არის? გან საოცარი, იგივე თავის შვილი დაინახა. ორი თვალი, კაი ქოჩორი, ვაშკაცი აღნაგობის კართველი. ე, იფიქრა კაცო. ე, ჯოჯო ეშმაკი კი არ ყოფილა კაცო. ჩემი შვილის ნაირი შვილი თუ მე ჩემი შვილი მიყვარს, ამას თავის დედას კიდე ეს უყვარს, ხომ მართალია? აღმოაჩინა რომ ადამიანია და საყვარელია, მიხდი და ეშმაკი კი არ არის და რაღაც საზარელი. ჩვეულებრივად კარგი ადამიანია. მერე გაიაზრა უკვე როგორც ამ დედის გული მოკვდა, ვისაც შვილს მოუკრავენ, იმ დედას უკვე არაფერი აღარ გაუხარდება ბავშვებო, გულში უკვე იმას ჩაწყვეტილია. ყველა სიხარულის მდგომარეობა გაწყვეტილია და იფიქრა რომ იმ დედის გული სხვა შემოკდება, მოკდება მე როგორი ჩემი გულია, მდარი მე რო ეხლა ეს მოკლავ. ვინმე ის რომ უეკლა შობა სიგრძნობ და აგუნდა? ესე ეშმაკი. ვერა, რატო? იმიტომ რომ ისა შვება ვის მოაქ? ეშმაკს. იესო ქრისტეს. ბოროტება ვის მოაქ სიკვდილი? ეშმაკს. მიხვდი? ესე იგი, როცა ეშმაკი ყავს, იცახის მოკალი და ხოცე და წავიდა რომ მოკლა, მარა როგორც ვიაპატია თავის მტერს. და შეიძლება შვილის მკვლელზე დიდი მტერი ყავდეს ვინმე? შვილი ვინც მოგიკლა, ის არ ყველაზე დიდი მტერი. აპატია კი არა, შეუყვარდა. როგორც ვიაპატია შეუყვარდა. და შუბზე აკოცა, თან ნახე ახლა თავისი შვილის მკვლელს რომ მოკლავდა, ის შენი შვილის სიკვდილს რომ წაიღებს, ხო ჯოჯოხეთში მოხდება, რა თქმა უნდა. ანუ ადამიანს ვინც მოკლავს და ამცოდავს, ვერ აღიარებს უფლის წინაშე და მოდელის წინაშე. ამ ცოდვით რა თქმა უნდა ჯოჯოხეთში მოხდება. და რომ მოკლავ ასეც, ესე იგი ჯოჯოხეთში გავგზავნე. და ეხლა ვინმე ის, აი, როგორც არ უნდა გაწყენინოს დავით ღმერთმა ადამიანმა. გაიმეტებ ჯოჯოხეთისთვის, როგორც არ უნდა გაგარტყას, როგორც არ უნდა თვათ შენი სიკვდილი უნდადეს. გაიმეტებ მაინც ჯოჯოხეთისთვის. აი, ზუსტად ეგ არის ადამიანის სიყვარული, რომ შენ არ იმეტებ ჯოჯოხეთისთვის. იმიტომ რომ თუ არ იმეტებ, ესე იგი გიყვარს უკვე. და ეს აღმოაჩინა ამან, ვერ გაიმეტა ჯოჯოხეთისთვის, მარადიული წამებისთვის. მიხვდი? შეუნდო, შეიყვარა როგორც შეუნდო და უკვე აკოცა და ხალხს დაუბარა უკვე. აი ეს ამა ხალხო, სათქმელი მეტი არაფერი, სიცოცხლე კი არ მინდა, შუბდა დედას, რაღაც უნდა სიცოცხლე. უბრალოდ დაუტოვა ანდერცაც, რომ არავინ არ მოკლათ, არავის შვილი არ მოკლათ. წავიდა მერე და გააგრძელა თავის სიკვდილი, ანუ თავარი სათქმელი თქვა და გააგრძელა სიკვდილი. ესე იგი, რა დროს გაიხსნა გული, რა დროს მოხდა სასწაული, გასაღები რა ყოფილა თავად? კაცა ნიშე თან უკვე მისული იყო. ანუ თავისი ტერი უყარდა. თავისი ტერი შეიყვარა. შეიყვარა თუ არა? ანუ აპატია, ესე იგი იწება პატიები. ტერი იმას ნიშნავს, რომ რაღაცა ცუდი გაგიკეთა, ხო? უნდა აპატიო და უკვე პატიებიდან სიყვარული შემოდის. თან როგორ ნააპატიო, იცი ასე წარმოიდგინეთ ხოლმე თქვენ. ჯოჯოხეთისთვის გავიმეტე, რა კი ცუდად მომეცა. ცუდი სიტყვა მითხრა, ხო? ესე მომეცა, ისე მომეცა, მაგრამ ჯოჯოხეთისთვის გავიმეტე? მითხრა. არა. თუ ვერ გავიმეტე ჯოჯოხეთისთვის, ესე იგი მიყვარს ხო რომ ვერ ვიმატებ? თუ მიყვარს, მოდი ვაპატიებ მაშინ. არა იმიტომ რომ ის იმსახურებს. ვისთვის ვაკეთებ ამას? მერთვისთვის. ღმერთმა ჩემი ცოდები თუ გააკრა საყვარელო ჯვარზე, მე ღმერთს ვეუბნები, შენ ვინაიდან ეს სამყარო შემიქმენი, შენ არ გჭირდებოდა ღმერთო, ჩემთვის შექმენი. ვიცი, იესო ქრისტეს რაში ჭირდებოდა ჯვარზე გაკრა? ჩვენი ცოდები გააკრა, ჩვენს გამო გააკეთა. შენ ჩემი ცოდები გააკარი, იტკივილე, ხო? და ერთი ის არ გითქვამს, აღარ მინდა მე მეტი, აი ბოლომდე გავუძლო. ამიტომ მე შენთვის პატიობ ამ ადამიანს. როგორც ვიაპატიებ, შეგიყვარდება. შეგიყვარდება თუ არა, რა იხსნება? რისი კარი ხსნის? გულის კარი. და ვინ შედის გულში? იესო ქრისტე. იესო ქრისტე.
აი როგორი გამოვიდოდა დედა ამის მერე? როგორი სახე ექნებოდა? შეშირი და გაგიჟებული, როგორც იქნა ვოკალით, ვოკალ, სუროტირო და არ ჩაჭამდა არაფერს. უკვე როგორი სახე ექნებოდა? დამშვიდებული. დამშვიდებული. მიხდი, ვიში ღმერთი ცხოვრობს, ის უკვე მშვიდია ყოველთვის. ის უკვე მოსიყვარულია. მიხდი საყვარელო. ეხლა მეორე ამბავი, ნამდვილი ამბავი ესეც, რომელიც ეხლა ხანს მოხდა თბილისში. ეს ამ ჩვენ პერიოდში მოხდა დაახლოებით 10 თუ 20 წლის წინ. არ დავასახელებ იმ ადამიანს, ვისაც ცოცხლად ჩემ, ხო ეს ამბავი. მოკლედ, მამას ერთ-ერთ ჩუბის დროს ერთმა ძველმა ბიჭმა ორი შვილი მოუკლა, ორი ბიჭი. დაახლოებით 20 და 22 წლის ბიჭები, ჩუბი იყო რაღაცა უბანი უბანზე და ამან დაარტყა, იმან დაარტყა, იმან კიდე ამოიღოთანა და ერთსაც დაარტყა, მეორესაც და ორივე გარდაიცვალა და მამას მოუტანეს ამბავი. ორი ბიჭი ყავდა და ორივე მოუკლეს ერთ ჩუბში, ერთ დღეს. ესენი დამარხა და ხო და ბიჭებმა თქვეს ჯერ რომ დაატირეს ასე თქვა თავი ძმა კაცს რომ ჩვენ რო პირობას გაძლევთ რომ იმას ჩვენ მოუკლავთ. გავიდა ერთი თვე ვერ მოკლეს, გავიდა ორი თვე ვერ მოკლეს, სამი თვე და ეს мама ელოდება ვერისვანებს. ვამე აღძინავს, არ ლაპარაკობს, არ ჩანს. და ბოლო-ბოლო იფიქრა ესენი ამის მომკვლელები რო ყოფილიყვნენ აქამდე მოკლავენ და იშოვა დანა ჩაიდოა, გამოიყლია იმ ბიჭის სახლი, კარი, სადადი, სადმოჭრაოს, კარგად შეისწავლა და ერთხელაც დახვდა ერთ-ერთზე სადღაც, შევიდა ოთახში, მოიკეტა კარები და დაუდგა წინ ცარიელი ხელები. შულყდარ მამას დანარათუნდა, დანა და იყვეთხოვით არის. ხო და იმან რომ მიხვდა, ვინც იყო უკვე, დააძრო იმანს დანით დადიოდა. და ცარიელი ხელები წავიდა, ესა და მოუქნია იმან დანა აისტინა და აღდო და გაახშვებინა დანა და მოერია мама და დაადგა ბოლოს აესე წაუჭირა ელი და ამოიღო თავისი დანა და უთხრა რომ მე სადა ეს კაცი ვარ. ხო და ჩემი ხელით გამოესალმე სიცოცხლესო და მიატო დანა ამაზე და აი ამ დროს თვალებში ჩახედა. ხო რომ მოკლავა თვალების ხო თვალებში გიყურეს. თვალებში ჩახედა საყვარელი. რაიხილა ეს არცად არ წერია და არც ეს კაცი არ ყובה თვითონ. უყურა, უყურა, უყურა და დააგდო თანა. წამოვიდა და აპატია და იმის შემდეგ მოწყარი გახდა ის. თბილისის მოწყარია ერთ-ერთი მე საგანგებოდ არ მინდა რომ დავასახელო რომელი მოწყარი. აბავილი მეტყვის. შვილი, ორი შვილი რომ მოუკლეს. რა მოხდა ამ კაცის გულში? ეშმა კიდე რასეუბნებ? მას მოკალი ვერ ისვენებ, ჯერ ელოდება სხვებმა მოკლა. რო ვერ მოკლეს, მოისვენა, ვერ მოასვენა, ის რას მოგასვენებს? ის ხო დაუნდობელია, მოუსვენარია. ვერე იფიქრა მას, რო მოეკლა ეხლა ის, მოისვენებ და? იცით რა წამიკითხავს? კაცი რომელიც ადამიანს კლავს. ყოველ ღამე кошмарат, მისი თვალები წინ უდგა, თვალებს ვერ, თურმე სიკვდილის წინ თვალები თვალებს უყურებს. და აი ეს თვალები არ დაგავისწრება მთელი ცხოვრება. მეხდი იმ თვალებით და თასო იმას ეშმაკი თასათავისოთ იყენებს და რეალებს ამ თვალებით და დაქცინის მასხარად გიგდებს და იტანჯების ასარლა თელი ცხოვრება. მეხდი და როგორ ახსარებაში თურმე რო ამარებენ მაინც იტანჯებიან სიცოცხლის ბოლომდე. აი თუ იცი თავლე მოციქული რო გარდაიცვლება მერე დაიცვლებს. მეხდი თორეთი ახსარება კი გეპატიება. აი ახსარებას ჩააბარე ვოკალი ხო კაც? კი გეპატიება და უკან შეიძლება გააჩნია როგორ შინანული კაც არ მოგთხოვს. აი იმის თვალები ასე იოლად. არ მიხდი ესე იოლი არ არის ადამიანის სიგრძე. წარმოიდგინე იმას თავის სიცოცხლე მისცა ღმერთმა და შენს პობ იმას. აი მაგ თემას დავანებოთ ჩვენი თემა არა. ეხლა უყურე. თვალებში რო ჩახედა ბოლოს თავისი შვილების მკვლელს თქვენი აზრით რა მოხდა ამ დროს? ან ფულის კარგი გაიყო. თუ გაიღო რაღაც უნდა. თავისი შვილები დაინახა იმ ადამიანში. ო, კაი ვარიანტია, ესე იგი, იმის თვალებში, თავის შვილის თვალები და სხვათა შორის დააკვირდი, გვახშობა, როგორც არ უნდა შეუხედავ იყოს ადამიანი თვალები ყველას ლამაზია. გინახავ ცუდი თვალები? არ არსებობს, შეიძლება მახინჯი იყოს კაცი რაღაცნაირად, მაგრამ თვალები ყველას ერთნაირად ლამაზია. ხომ მართალია? ну
სახეთ სახლი და ყველაფერი ტანით ყველაფერი ერთვის მგავდა თორების კიდე მეორეშვის. კი ბატონო. ესე იგი, ჩვენ ახლა აი ამ დროს თავისი შვილი დაინახა შეუყვარ. ვერ გაიმეტა სასიკვდილეთ, აპატია და როგორც აპატია და შეუყვარდა და იხსნა გულისკარები ბავშვებო. თუ ღმერთი უნდა შევიდეს, ეშმაკი გაჩერდება იმ ადგილას, სადაც ღმერთი შემოვა. ეშმაკს ეშინია ღმერთი. ესე იგი, პოროტები გაიცნენ, შევიდა ღმერთი და როგორი გახდა? 60-ით გადაიქცა. რა თქმა უნდა, მისი გული უკვე 60-ით გადაიქცა. ამ დროს შუბდარი მამე, შუბდარი დედის გული შეიძლება 60-ით გადაიქცეს. ნახე, და შეიძლება მოკლა შვილი ცოცხალი წავდეს, ყველა მარა შენ გულში ეშმაკები იყვნენ და მთელი ცხოვრება უბედურად აი ესე ესე იგი უაზროდ გაატარა. ამ დროს შეიძლება ასეთი დიდი დარტყმა მიიღო და მაშინაც კი გული 60-ით გადაიქცა. ანუ მიზანი ის კი არ არის რა მოხდება შენ ცხოვრებაში. მიზანი ის არის გულის კარები როგორ გააღორო შენში ღმერთი შემოვიდეს, რომ ეს ჯოჯოხეთური ცხოვრება 60-ით გექცეს აქვე დედამიწას. გასაგებია? ეხლა კიდევ ერთი ამბავი, რომელიც უკვე შეიძლება ვთქვათ, რომ ძველთაძველი ამბავია, ოდითგან ქართველებს მოგვდგამს ეს ამბავი და ეს დღესაც ხორციელდება და ყველა ქართველში ცოცხლობს. ეს არის ძალიან განთქმული შაირი, შაირი იგივე ლექსია, ამბავი ვეფხისა და მოყმისა. ახლა რა ხდება? სანადირო წავიდა მოყმე, მოყმე არის ვაშკაცი, სადღაც 20 წლის ყარბეჭი, ანუ ვაშკაცი ბიჭი, მაღალი, ლამაზი, უშიშარი და მოინადირა ჯიხვი, გაიდო ხარზე და მოაქვს ჯიხვი და ამ დროს ვეფხვი გადაუხდა. წინ და რა უნახნას, დადო ჯიხვი და შეებლა ერთ-ერთს. არ შეეშინა. იბრძოლეს. ერთმანეთს სისხლები ადინეს, ამან ხმალი ამოიმარჯვა და დაარტყა ვეფხვი და დაჭრა და სისხლი ადინა. ვეფხვი გამწარდა და ყალები ჩამოუსვა, დიდი ტორები რო აი ესე ჩამოუსვა და სისხლები გაადინა და მოკლედ რამოდენიმე საათი აი ესე სისხლში შეღებეს ყველაფერი და ბოლო დარტყმა მაინც მოხმე მაჯობა გადაარდა და მოკლა ვეფხვი. მაგრამ ისე იყო, დაჭრილი აღარ გატოვდა და დაეცა თვითონაც მოკლა. ანუ მათ დაუხოცავთ ერთ-ერთი არ დარჩნენ სისხლიანი წერს ლექსი. სისხლი შეღებეს ყოველიო გარშემო რაც იყო. მაგრამ ეს არ არის მთავარი საქმეა. ეხლა აქვე უნდა ვიცით ჩვენ რომ ლექსებში ზოგჯერ ერთი საგანზია ლაპარაკი და იგულისხმება სხვა რაღაც. ხომ მართალია? აი აქ რა იგულისხმა პოეტმა. ვინაიდან ქართველებს მტერი ყოველთვის მრავალრიცხოვანი ყავდათ, ვეფხვი იგულისხმა ჩვენს წინააღმდეგ მებრძოლი ყოველთვის მრავალრიცხოვანი მტერი. აი მაგალითად, თუ 1000 იყო ქართველი, 10000 მაინც იყო მტერი. თუ 10000 იყო ქართველი, 100000 იყო მტერი. მიხვდი? და ამაში ხო ვეფხვს უპირატესობა აქვს დაახლოებით 10ჯერ ადამიანზე. ესე იგი მტერსაც ჩვენ მტერს ყოველთვის უპირატესობა ჰქონდა ქართველზე დაახლოებით 10ჯერ. და აი ეს ჩადო უყურე ხლა. მაგარ ვაშკა შეეშინდება ონში ბევრი რომ მოვიდნენ. იმიტომ რომ როგორ მოვდნენ გავიხსენოთ ქართველები? ბედნიერი. იმიტომ რომ იცოდნენ რომ ქრისტესთან ჩადგნენ. იცოდნენ რომ ღმერთი სიკვდილის არ ეშინოდნენ და გართობის რომ მოვდნენ. ოჩა. ეს ყველაზე მთავარი რამე დაგიმახსოვრებია. ამიტომაც არ ეშინოდნენ. და ვინაიდან არ ეშინოდნენ? არ ეშინოდნენ არც ვეფხვის და სიმბოლურად ეგარ ვეფხშეება ერთ-ერთი. და ნახეთ დედამ როგორ დაიკია. ახლა დაიკო დედამ შვილის სიკვდილის ამბავი. ომი დამთავრდა და ელოდებიან ხო დედები ვისი შვილი დაბრუნდება და ვისი აღარ დაბრუნდება. ომი ხო ასეთია. საქართველოში სულ ომი. და იარებოდა დედაი. ტირილით თვალსევლიანი ჩემ შვილს დედა ამბობს. გზად ვეფხვი შახრია. გაჯავრებული ტიალი. ჩემ შვილს ხმლით იმას კალანჩით ადღე დაუღამდათ მზიან, მათ დაუხოცავთ ერთ-ერთი, არ დარჩნენ სირცხვილიანი. ტირილით წყულებს უბან და დაჭრილსა ვეფხვის კალანჩითა, შვილო, არ მახკოდი, შენ გძინავს, დაქანცული ხარ ჯაფითა, ეგ შენი ჯაჭვის პერანგი ტიარმა როგორ დაფლითა, შენც იმის საფერ ყოფილხარ, ხმარიც ქნევაში დაგიცვდა. აღარ შენ მიეც მეტი დრო, აღარც მან დაგაცალია, ვეღარც შენ დაიფარია შენ ხერთ ნაჭერი ფარია, ვეღარცა ვეფხმა კლანჭებით ხმალმა დაკუწა ძვალია. დედაეუბნება,
ამის მეც აღარ გიკირებ. შენ არ ხარ სატირალია. და ბოლოს ეუბნება. ერთშვილ ხომ მაინც გაგზარდე. ვარ ფხვთან მეომარიო. შენ სატირალი არა ხარო, მე აღარ გიკირებო. და სატირალი რა ჭირს ვეფხვის არ შეგეშინა, ანუ 10ჯერ მეტი კაცი. ვაშკაცი ხარ სამშობლოსთვის თავი დადებო. მიხდი რაზეა ჩანაფიქრი. და მოჩავ მე ეს ერთი გამოგიტირაო და მოჩა მე ვარ ღირსეული და იმიტომ ვაშკაცად დამისდი ხარო. ვეფხთან მებრძოლი შვილი ერთი მაინც ხო გაგზარდეო. მიხდით რა არის და თავი სათქმელი ჯერ არ მიტყვამს, ახლა იწყებ. უცბად ამბობს დედა. გამოიგლოვა თავი შვილიც რამლად მოეწმინა მოჩა ამის მეც აღარ გიტირებო, იმიტომ შენ არ ახარ სატირალი, გმირად გამისდი ხარ. უცბად გამოუგნებელი სულ ბრძელობა. შვილ მკვდარი ქართველი დედა თავისი შვილის ყოლელის დედაზე ფიქრობს და წუხს და დარდობს და ამბობს უდედოდ გაზრდა ვინათქვა შვილისაო იქნება ვეფხის დედაი ჩემზე მწარე და სტილისაო წავიდე მეც იქ მივიდე სამძიმარ უთხრა შვილისა ისიც მიამბობ სამბებსა მეც უთხრა ჩემი შვილისა იმასაც ბრალი ექნების უცხალოდ ხმლით დაჭრილისა. მე ხვით რა გააკეთა? გაიაზრა უცბად რომ კაცო, ვეფხმა კი მოკლა ჩემი შვილი, მაგრამ ჩემა შვილმაც ხო მოკლა? მე როგორც გული მომიკლა ვეფხის დედას არ მოუკდა გული? იმასაც ხო უყარს? დედა შვილობა ყველგან არის, დედამიწის ზურგზე. და ხო მერთის და არსებული. მიხდი? და ნახე შვილ მყდარმა დედა მიმხელა სულგრძელობა იყო რომ იმაზე გაიაზრა, ქართველმა ხო 10 მოკლა? კი მოგვიკლეს ის ვაშკაცი ქართველი და ჩვენ ტირი ვართ ესა, მაგრამ ამა რო 10 მოკლა? აბა ეხლა იმ 10 დედის გულში რა ხდება და ქართველმა დედამ ეს გაიაზრა. იმიტომ ამ შაირში იგულისხმება რომ ჩვენი მოდგმა ასეთი. და უყურეთ ეხლა. ეს ხო მე მოგიყვანი ჩაირი, ანუ ამბავი რომელიც ისტორიულად მოგვდგამს და ამ ამბავს ვიყლევ ბავშვებო და ერთხელაც გავიგე ასეთი ინფორმაცია თურმე შვილმყდარი დედების ორგანიზაცია შეუქმნიათ საქართველოში. დაიწყე ამათი მოძებნა. მივედი და პატარა ესეთი შენობა გადაუცია მთავრობას და დაურქმევიათ შვილმყდარი დედების ორგანიზაცია მოლოდინი. ნუ რაღაცა დააქოს. შევდივარ ახლა და ძალიან ლამაზად გაკეთებული და შუაში მაგიდაა. ამ მაგიდაზე აფხაზეთში გარდაცვლილი თავიანთი შვილების ფოტო ალბომები გააკეთეს. ლამაზად ესეთი ფოტო ალბომები ამ ალბომს აწერია გადავშალე და სოხუმში გარდაცვლილი ქართველი მებრძოლები სათაური და ლამაზად ეს ბიჭები და სახელები და გვარი ყველასი აწერია. მეორე ალბომი გადავშალე და გააგრა ეს სოფლებია, სხვადასხვა ქალაქებია საფხაზეთში. აი ოჩამჩირაში გარდაცვლილი ქართველი მებრძოლები, მერე გააგრაში გარდაცვლილი ქართველი მებრძოლები და უცბად ერთ-ერთ ალბომს გადავხადე და რაშხეთა აფხაზი მეომრები აწერია. ეს რა არის, ქალბატონო, გული გამიჩერდა. მე ხო ამას ვიკვლევ, ხო გითხარ? გული გამიჩერდა და ეს დედა შუმდარი და იძახის. მართალიაო, ესენი აფხაზი მეომრები არიანო, ისინიც ხო თავის სამშობლოსთვის იბრძოდნენ. მართალიაო, მათ ჩვენი შვილები დახოცესო, მაგრამ ჩვენ მათი ალბომიც გავაკეთეთო. მე რა ვიფიქრე? შეიძლება ხო თავიანთი შვილებისა კაი ალბომია, და იმათი ეს რაღაც მეორადი ალბომი ქონდა და ისიც გააკეთეს. შევადარე ერთნაირები აღმოჩნდა, გავგიჟდი. მე ვიფიქრე, ერთი მაინტერესებს შიგნით, ისევე ყოფწია და ლამაზად ჩაწერეს, როგორც თავის შვილებს ოეფერებიან და თანკოცნიან და სახელებს გადავშალე და ზუსტად ისევეა. როგორი თავისი შვილების ლამაზი ისე ლამაზად არის და მე ამას გაჩვენებთ ახლა. და უყურე ახლა. თლაც ასწაული. ჩვენ როდესაც მოწყვარი მოყვავსო და ჩვენი შვილებისთვის ლოცვას ვაკითხინებთო ამოწერილი გვაქვს აფხაზი მეომრების სახელებიც და ვთხოვთო მოძღვასო რომ აი თუ შეიძლება ეს შვილებიც მოიხსენეთ ესენი ჩვენი შვილები არიან და მოძღვარმა ტირილი დაიწყო შევესწარინე გაუჩნდა იმასაც გული მანაც იბზნო და ჩვენ ყველას ვეფხვი და მოხმის დედა დაგვიდგა წინ თვალწინ აი ესეთი დედები დღესაც არიან საქართველოში და მე თუ მკითხავ საქართველოს გადარჩენის საიდუმლო აი დედის ასეთ სიყვარულშია დღეს რომელიც ფარულად ყველა დედის გულში იმალება, ვინაიდან ერთი ფაქტიც რომ მოხდა, ეს ნიშნავს, რომ ჩვენში ეს პოტენცია ჯერ არ გამქრალა და
თუ ეს არ გამქრალა, ვინ იმყოფება ესე იგი ჩვენთან? უფალეს. მიხვდის სასწაული რა არის? ეს წმენა კი არ არის, ეს გაცხნობაა უფლის. ესე იგი ჩვენში ცოცხლად იმყოფება ღმერთი. თუ ჩვენ დედების გულში იმყოფება ცოცხლად ღმერთი, ესე იგი საქართველოსში იმყოფება ცოცხლად ღმერთი და საიდუმლო საქართველოს უძლეველობისა, საიდუმლო საქართველოს გადარჩენისა აი ამაშია ჩადებული. გასაგებია? ეხლა კიდევ ერთი ასეთი თანამედროვე ამბავი, რთული პერიოდია საქართველოსში. ამ დროს როიტყვიან, შუქი არ არის ძალიან ისეთი მდგომარეობა და შეყარებული ბიჭი მოაცილებს შეყარებულ გოგოს, დღე-დღეზე აპირებენ უკეთ აქორწინებას და ეს გოგო ეხოცება, რომ შენო იქო არ გამოჩდეო, ეს ბიჭი ეხოცება, მე წამოყვები რა, თავის ნათესავთანო შეიარს. ხო და მე წამოყვებიო, ეხოცება და არა, არაო, მერიდებაო, იმიტომ რომ ჯერ ხო ცოლქმარი არა ვართო და ისინი რას იფიქრებენ? აი ეხოცებინა, მაშინ კარებამდე მოყვები და სადარბაზონდე. აიო, ეს გოგო ეუნებ აქ დამელოდეო და უცბად ჩამოვალო, ხუთი წუთიც არ მინდა უცბად დავხედო ცოტა ხანი და მალე ჩამოვალ აქ დამელო. კაიო, აბა რაღაც იძავს ეს ბიჭი და დააყენებს გარე და ელოდება. სადარბაზოში შევა ეს გოგო და გავიდა ხუთი წუთი არა ჩანს, გავიდა 10 წუთი არა ჩანს, გავიდა 20 წუთი არა ჩანს და აღელდება და ნახევარი საათის მერე ბიჭი წავა რომ მოცეთოს და ავა სადარბაზოში და რას ხედავს ბავშვებო ერთ-ერთ სადარბაზოში დახეული აქ ტანსაცმელი ჩამოდის ცრემლი ეს სამა ბიჭმა მოკლედ დაიჭირა და ნამუსი ახადა ამ გოგოს იძალადეს ამ გოგოზე და ასეთ შეურაცხყოფა მიაყენეს ესე იგი არა ადამიანური შეიძლება ითქვას და ჩამოსტირის ყველაფერი და კანკალებს თან ვერც ლაპარაკობს და რაღაც ეხა ეს ფილმი ასე გრძელდება ამის მე ამ ბიჭმა უკვე მოიყვანა სახში, ცოლქმარი არიან, ცხოვრება გრძელდება, იმიტომ რომ იმ გოგოს ბრალი ხო არ იყო საყვარელი. უფალი ასე გვასწავლის, ძალადობის შემთხვევაში ქალი მაინც ქალწულად რჩება. უფლის თვალში ის ქალწულია. და ჭკვიანი მამაკაცის თვალში, გონიერი და მორწმუნე მამაკაცის თვალში ეს ქალწული არის მისი ცოლი. გასაგებია ქალწულს იბარებს. ანუ ძალადობას ღმერთი ქალწულების დაღოლა თავთვის, რო იცოდეთ რა. და ესეც მაგარი კაცი იყო და შეიძლება ცოლად როგორც ქალწული. მაგრამ უყურე ახლა რა ხდება ფილმი ესე მიმდინარეობს. ღამე გაიღუძებს ეს ქალი და ტირის. რა მოგივიდა? დაწნარდის ახოცები, დაწნარ და ვერწნარ. კიდე ეს ბიჭი უცბად შემოواردება, ცოლი მივა ტირის. ანუ რამდენი წასწრებს, იმდენი ეს ქალი ცუდად არის და ტირის. ცუდად და ეს კაცი სულ მოწამული, მოშხამული. იქიდან უulis არ გამოდის, აქედან უulis არ გამოდის და მოკლედ ჩაიქნევს ხეს და წავა და დაიცხებს გამოკლევას ვინ არის. იმდენსაც შეიძლება რომ ერთ-ერთს დაიჭერს იმ სამიდან. გამოვა და ასეთ რაღაცას მოიფიქრებს, მოხერხებული ბიჭი. ნეო, ამა გაიხსენება ამა და ამ დროს რომ მე გაიხსენებს რომ ვიღაც ამ სიგარეტი ზე მოუკიდა, ვიღაცა შეხვდა, აღიდგენს იმის ახეს, მოკლედ იმდენს იმდენს ეწვალება, რომ ერთსო დაიჭეს, ერთით დაიჭეს სამივეს. და ეუბნება რომ ამდენი და ამდენი გადამიხადეთო ფულიო. თორეო, სასამართლოში განვაცხადებ და სამივეს დაგიჭერებ. ესეთ მეთოდს მოიდიკებს. ესენი კიდე ეუბნებიან, რომ თვითონ ფულზე იმაშრებიან რა, ევაჭრებიან, რომ თვითონ დააკლებინონ, ეს დააკლებინებს, თვითონ ფული აინტერესებს. და ბოლო შეთანხმდებიან რაღაც თანხაზე და ესენც კაი მივაგდოთ რა მოვიშოროთ რა დაგვიჭირო და რაღაცა და სინამდვილეში იმას ნახვა უნდა სამივეს ერთი კი ნახავა რა და ბოლო შანხაც გაოვალ ადგილას სადაც არავინ არ არის აი მაგილზე დათქვან ფულს მოიტანენ და ეს ბიჭი ფულს აიღებს და დამთავრდება ეს საქმე სინამდვილეში ეს თოფსი შოვის და ხოცვა უნდა მათი და იმიტომ რომ ცოლი გამწარებული ყავს აი ვერ გამოდის რა მდგომარეობა და თვითონაც ასეთი გაუბედურებული და მივა თოფით და აბა ფული აქ არის ეუნებიან ფული და ამ ფულს უკრავს წიხს და მიხვდებიან რომ ფულის გამო არ მოვიდა და გადატენის თოფს და ისეთი ადგილია ვეღარ საწავლი და უკვე მიხვდებიან რომ უნდა დახოცოს აბა და დაიჩოქები და არ მოკლა და დაიმსგავსებიან ამის თვალში ხან ვისთხებს ხან ადამიან ხან ვისთხებს ხან მიხვდი აი ეს აქ რეჟისტორს მაგრამ ხა წარმოვიდგინე ამაზე დიდი ტკივილი ადამიანს რა უნდა მოგანიჭოსო შენი ყველაზე ძვირფასი ადამიანი, რომელიც შენი მეუღლე უნდა გახდეს, ვინ შენ გიყვარს, საკუთა თავზე ძალიან იმ ადამიანს ყველაზე ძვირფასი რაც გააჩნია, იმას ძალათობით
ძალადობით ახ ესე იგი წართმევ შეურაც ყოფილს დატოვებ, ხო? ყველაზე დიდი ტკივილია კაცისთვის. და ვერ გამოდიან მდგომარეობიდან ისინი და უმიზნებს რომ მოკლას და ამ დროს უყურებს და იმას როგორც ვისთხას ისე უყურებს, მიხვდი? და ერთი შული გამოკრას, გაათავოს და უცბად ისევ ადამიანს ხედავს. ხან ვისთხას ხედავს, ხან ადამიანს და ბოლოს ფილმი ესე მთავრდება. თობს გადააგდებს და წამო. ეხლა შეკითხვა, თქვენ უნდა იასვანოთ. ხო აპატიებს ცოლს და რატო არიან ცუდად ცოლქმარი? ხო ერთად ცხოვრობენ, ხო უყვარდათ ერთმანეთ? და ცუდად რატო არიან? აბა ვინ გაიასვანოს ამ? რაც გულის კარები გაღებული არ არის. დიახ, ვინ არ ცხოვრობს მათში? ვინ უყვარს საყვარელო, მაგრამ თუ ღმერთი შენში არ შემოვიდა ცოლთაღმაშ, როგორც არ უნდა უყვარდეთ ერთმანეთი, მაინც ეშმაკი დაეუფლება მათ. ღმერთის გარეშე როგორც არ უნდა გიყვარდეთ ერთმანეთი ორ ადამიანს, ბოლოს ეშმაკი ეპატრონება მას ერთმანეთს. მიხვდი? იესო ქრისტეს გარეშე მშვიდობა, ბედნიერება, სიფაქიზე, სიწმინდე არ არსებობს, გამორიცხულია. გასაგებია ბედნიერება არ მო. ბედნიერება თვითონ ღმერთია. მიხვდი? და ბოლო მომენტში, აი რას ნიშნავს ხან როთავია და ხან ადამიანი? მას ხანი ხსენო მისი გული ხან არა. შენ გენაცვალე. ნახე რა ხდება, ესე იგი, ხა ისო მარტო თაგვად დაინახავდა, რას უზავდა? მოკლა. თავი რა არის, თავს ყველა გავს ოჯახში. არა, ვარ მართალი. რატომ დო პურშეგი წამს, პურიო შეჭამს, მე ბავშვი მოიწამლება და ბავშვი ფრთხილდებიან და თავს ყველა გავს, ხო მართალი? გინახავთ რომ თავს ეგ ფერებოდეს დედა ან მამა? არა, ხო თავი არავის არ უყურს ახში. ამიტომ თავი და აი ჩარტი და მოკალი, ხო რა არის თავი არაფერი? აი ესე უყურე და ხა იმიტომ ამ დროს ვინ იყო მის გულში როცა თამაში? მიხვდი ბავშვო, რო ვინ გვაწვალებს ჩვენ და ის უნდა რომ შური ვიძიოთ, მოკლათ თავგვე როგორც თავებს უყურებთ ეს ერთმანეთს, ზედმეტებს რა. მაგრამ როცა ის ადამიანად აღიქვავდა, მაშინ ამ ეშმაკთან ძალადობდა, იბრძვიდა, წადიოქედან არ მინდა რომ შენაკეთო, ღმერთი მინდა იძახს, მიხვდი? როგორ ყველაზე დაცემული ადამიანიც კი როგორი არის უფლის თვალში? როგორი შექმნა ღმერთმა ადამიანი? წმინდავას. აბა როგორი შექმნა? ის ხატად. ხატად დამსგავსად რა დითვლება ხატად დამსგავსად ვინმე თვის? აბა რა თვისებები მისცა სამი რო ვისწავლე? თავისუფალინება. თავისუფალინება? უკვდავის სული? გონიერება. ეხლა და ღმერთს ყველა შვილი ერთნაირად უყვარს. როგორც აჩვილიან დედას, ეყვი, უფროსი უფრო გიყვარს თუ უცროს. შვილი დედისთვის შვილი არის ყველა ერთმანეთზე საყვარელი. ხო ვერ გაარჩევს დედა, ჭკვიანი დედა ვერ გაარჩევს. მიხვდი? შეიძლება ზოგი კარგი ყავდეს, ზოგი ცუდი შვილი, მაგრამ ყველა უყვარს იმას. ასევეა ღმერთი. არემეტება არც ერთი ადამიანი დასაყვარებლად. და შენ რომ ამას გაიმეტებ, რომ მოეყრე ისინი ხო ჯოჯოხეთში წავიდოდი? აბა ამ ხელა ცოდვიან ადამიანს რო დახოცა ვარ წავა ჯოჯოხეთში? მიხვდი? და ბოლო მომენტში ვერ იმეტებდა ჯოჯოხეთისთვის. მიხვდით ბავშვებო? ვერ იმეტებდა, იმიტომ როგორც ადამიანს ისე უყურებდა და ღმერთმა ნახეთ რა თქვა. სასწორზეო, ყველაზე ცუდი ადამიანი რო შედო აქეთ, ერთ სასწორზე. და აქეთ დედამიწის ზურგზე რაც კი დიდი შექმნილა. შენობები, დარბაზები, ჩუქურთმები, ხელნაკეთები, პოეზია, წერლობა, რავი, რაც კი ყველაფერი ერთად აღებული დადო, რაც კი დედამიწაზე ყველაზე ძლიერი შექმნილა და ერთი ყველაზე დაცემული ადამიანის სული, აი ვინც ეს გააკეთა. ის თაგვე თაგვათ რო იჩვენებოდა, ის თაგვის სული, მაიმუნი, აი ვერ კლევეუნე, შედო, რომელი გადაჭონის ვინმე. თანასწორი. ადამიანი. ინა? დაცემული. რატო? აბა ვინ გაიაზრებს რა? თავის ხატად შექმნა და მას აქვს სამინება. აბა რა? არა. მას შეძლო ეზიაროს და ეს ყველაფერი ბავშვებო მატერიალური სამყაროა. ადამიანს როგორი სული? არადიული. როგორც არ უნდა დაცემული იყოს ის ჩუდი ადამიანი. მისი სული დედამიწაზე ყველა ერთად აღებულს გადაწონის, იმიტომ რომ მისი სული არადიულია, ღმერთმა მისცა და ღმერთის ნაწილია მასში ჩადებული. მიხვდით ჩვენ რა? ამიტომ უნდა გვყვარდეს ყველა ადამიანი. მიხვდი? როგორც არ უნდა მტრობა დაგიკეთო საყვარელო, შენ უნდა იცოდე რომ ის ღვთის შექმნილია და მისი სული მარადიული და უკვდავია.
და ღმერთი როგორც ჩვენზე ზრუნავს და უყვარხარ ასე უყვარს ეგაც. მიხვდით რა უნდა გავიაზროთ ჩვენ რომ შეგვიყვარდეს. ეხლა ძალიან სწორია და ბოლოს გაიმარჯვა თუ არა ამ ადამიანმა როდესაც თოფი გადაარდო და არ მოკლა. დიახ. გაიმარჯვა. და დაწყნარდებოდა თუ არა ოჯახში სიტუაცია. დაწყნარდებოდა ქრისტეში. უშეგენაცვალე, აი ეს თავარი სიტყვა. გასაგებია, აქამდე გული გახსნილი არ იყო, ღმერთი ვერ შედიოდა გულში და ოჯახში და იყო სუდაძაბულობა. იმ ერთ ფაქს გაახსენებს, აი როგორი ტანჯებოდი კაცეთყვის, აუ შენ რა კაცი ხარ, აი ესეთი ამე გაგიბედეს და ისინი იმდენ აზრებს მოგაზრდეს არ გაგახაროს. მაგრამ თუ ღმერთი შემოვიდა იუცებიგე ჯოჯოხეთისთვის გაიმეტებ მაინც ასეთს და აი რო ვერ გაიმეტა ჯოჯოხეთისთვის ამიტომ გადარჩა ეს კაცი რომ გადააგდო თოფი ამით მიუტევა და უკვე ღმერთი გაემზადა რომ შევიდეს გულში და ვინ გამოვიდა გულიდან გამოვიდა შევიდა გული და დამშვიდა ფილმი ასე მთავრდება ამათ უკვე შვილები ყავთ და ერთად ხიარულობენ და კადრი ზეცისკენ ზეცაცა ჩანს და აი თითქოს არაფერი კადრია მაგრამ ანუ შვიდათ რო არიან და ბედნიერად და შვილები და იმებით კარგად ცხოვრობენ ეგარგან მიხვდი საყარელო თავარი ბრძოლა მოიგო თავარი ბრძოლა საკუთართავთან მიდის სინამდვილეში როგორ განდევნო შენიდან ბოროტი როგორ შეიყვარო მტერი ეს არის უმაღლესი ფორმა სიყვარულისა და ამით როგორ შემოვიდა შენში ღმერთში ეს არის უკვე თავარი მიღწევა, რაც კი ადამიანს გააჩნია. გასაგებია? კაცად მაშინ ხარ საქები. თუ ეს წესი წესად დარგე. ყოველ დღესა შენს თავს კითხო. აბა დღეს მე ვისრა ვარგე. ეს სიტყვები მთელი საქართველოს გულის ფეთქვად იქცა. უფრო სწორად, ქართველი კაცის გულის ფეთქვა ილიამ ამ სტრიქონებში წარმოაჩინა. ამაზრ სამყარებს ილიასავე ნააზრევი. ძალიცხოვლის ჯვარზე გვიწერია იგი მცნება, რომელიც უდიდესია ყოველ სხვა მცნებაზე. გიყვარდეს მოყვასი შენი, ვითარცა თავი შენი. ამ მცნების მოძღვარს ეთაყვანა ჩვენი ქვეყანა. იგი აღიარა ღმერთად და მას აუნთო თავისი გული წმინდა სანთლად, რომელიც დღეს აქ ამომდე არ გამქრალა, და არც გახქრება მანამ არ გახქრება თვითონ ქართველი კაცი. ერთმანეთი უნდა გვიყვარდეს, ერთმანეთს უნდა ვთლიდეთ და ვართ კიდევაც მოყვასები ერთმანეთისა. უნდა გვიყვარდეს, პატივი უნდა ვცეთ ერთმანეთს და რაც შეიძლება ჩვენი ცხოვრება უნდა იყოს წმინდა და სიწმინდით აღსავსე. ადამიანის სიყვარულის ყველაზე მაღალი გამოვლინება გიყვარდეს მტერი შენი. ავიღოთ ახლა ქართული შაირი ამბავი ვეფხისა და მოყმისა. ვეფხვი და მოყმე შეებრძოლებიან ერთმანეთს და შეაკვდებიან. დედა გებულობს თავისი შვილის სიკვდილის ამბავს. მიდის, ცრემლით უბანს წყლულებს. შემდეგ გულს იმაგრებს. ამაყობს კიდეც. ერთ შვილ ხომ მაინც გაგზარდე. ვეფხვებთან მეომარია. და უცებ გამოუგნებელი სულგრძელობა. შვილმკვდარი დედა თავისი შვილის მკვლელის დედაზეც წუხს და დარდობს. ხანი ფიქრებდა. უდედოდ გაზრდა ვინა თქვა შვილისა. იქნება ვეფხის დედაი ჩემზე მწარე და სტირისა. წავიდე, მეც იქ მივიდე სამძიმარ ვუთხრა ჭირისა. ისიც მიამბობს ამბებსა, მეც ვუთხრა ჩემი შვილისა. იმასაც ბრალი ექნება, უწყალოდ ხმლით დაჭრილისა. და არ გეგონოთ, ეს არის უბრალოდ შაირში. პირიქით. ამ შაირმა შეძლო ქართული ბუნების ყველაზე ღვთაებრივი ნერვის ხორჩესხმა. თბილისში, დიღმის სასაფლაოსთან, სადაც აფხაზეთში გარდაცვლილი ქართველი მეომრების საძმო სასაფლაოა, შვილმკვდარმა დედებმა გახსნეს მუზეუმი.
სახელწოდებით მოლოდინი. Და ქართველმა დედებმა თავის გარდაცვლილ შვილებთან ერთად მშობლიური სიყვარულითა და გულმოწყალებით გააკეთეს აფხაზი მეომრების სურათების ალბომიც. სოფლში დაკარგული ბიჭები. ეს არის აფხაზი მეომრები. და მაგიდაზე ბიჭერია, ისინი სამშობლოსათვის იბრძოდნენ. ესენიც თავისებურად სამშობლოსთვის იბრძოდნენ. აფხაზი მეომრები. Რა არის ეს თუ არა გიყვარდეს მტერ შენი? მაგრამ გიყვარდეს არა ისე, მოვალეობის ან პასუხისმგებლობის გამო. არამედ საკუთარი შვილების გვერდით, საკუთარი ტკივილით. ეს არის დაგრაში დაკარგული ბიჭები. აგერ პირდაპირ ჩემ შვილზე გადამიშლია, აგერ არის ჩემი შვილი. მე ერთადერთი შვილი დავკარგე ომში. მაგრამ მაინც მიემაღება, რომ ასეთი შვილი მყავდა, ვაჟკაცურად დაეცა ჩემი შვილი. და გმირის სახელი აქვს დღეს ჩემ კახას. მე მინდა, რომ ჩემი შვილი შვილები სულ ყველა თუ არა ერთ-ერთი მაინც დაემგვანოს მამას, როგორიც იყო ჩემი შვილი ღმერთ საფთხოვრო. ასეთი შვილი შვილები მყავდეს, როგორი შვილიც მყავდა მე. აქ არიან როგორც ქართველი მებრძოლები, ისე აფხაზი მებრძოლი ბიჭები. არა აქვს იმას მნიშვნელობა, ისინი ყველა საქართველოს შვილები არიან. ჩვენთვის ისინიც ისეთივე საძებარი არიან და სატკივარი არიან, როგორც ჩვენი შვილები. ეს ალბათ ქვეცნობიერად ჩვენი სულიერი დონის მაჩვენებელიც არის, რომ გახსოვთ სტუმართმას პინძელი ვაჟა-ფშაველას, იმედანაც ჩვენ არაჩვეულებრი ტრადიცია დამკვიდრდა საქართველოში, რომ თავის მტერს ქართველი კაცი უდიდეს პატივს სცემს. ჩვენ მათი ალბომიც გავაკეთეთ, რომ ყველანაირი კურთხევა, რაც იქნება ჩვენ შვილებზე, ისე იყოს ამ ბიჭებზე, ხოლმე მოიხსენიო. უფალს არც ერთი შვილი არ აქვს დასაკარგად. რა შეიძლება იყოს ამაზე უფრო მძაფრი და დრამატული? და ეს ახლა ამ ესოდენ უმოწყალო და უსიყვარულო ეპოქაში. ქრისტიანები თუ ვართ, სიყვარულში უნდა გავლიოთ და სიყვარული კი ითხოვს ამგვარად ცხოვრებას, რომ ჩვენ პატივს ცემდეთ არა მარტო ჩვენს მოძმეებს და ჩვენს ნათესებს, არამედ ჩვენს მტრებსაც. ძალიან მალე დადგება დრო, როცა აღშენდება ერთობლივი ძეგლი, სადაც ერთად დაიწერება სახელები და გვარები აფხაზებისაც და ქართველებისაც, რომელიც დაეცნენ ამ ომში. ჩვენმა მტრებმა დაყვეს, დაგვაპირისპირეს, მაგრამ მათ ის ვერ გაითვალისწინეს, რომ ჩვენ საერთო გვაქვს მართლმადიდებლობა, საერთო სარწმუნოება და სწორედ ეს არის ის ხიდი, ის გზა, რომელიც ჩვენ ისევ ერთობაში დაგვაბრუნებს. იმათ ჩვენზე მეტად უჭირთ და დადგება, ძალიან მალე დადგება დრო, როცა ჩვენ ერთად იქნებით. აი ეს ივერია, რომელიც ღმერთმა შექმნა, რომელიც ღვთისგან დადგენილი საზღვრებია. აი მას ქვია ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის ივერია, ჩაბარდა ყოვლადწმინდა ღვთისმშობელს. აი ეს არის ნამდვილი საქართველო, ეს არის ღვთისმშობლის საზღვრები. ღვთისმშობელი დედა ლოცულობს
თავისი წირხვედი ქვეყნის საზღვრებში აღდგეს საქართველო და იქ მცხოვრები ადამიანები დაელოცოს ყოვლადწმიდა ღვთისმშობელი დედისგან. საქართველოს ახალ ნერგნო, გულწრფელი ღეთყურად სიტყვა ესე. სიტყვა, რომელიც ქართული მოდგმის ხალასი ძირიდანაა წარმოშობილი და მშობლიური გრძნობებით თქვენსკენ მოშვებული. დაენდეთ მხოლოდ ხმას იდუმალ სამ ძირაფენებითგან. იქაა გულის სგერა და მაჯის ცემა საქართველოსი. ბრავა და ეს გინათვალე, ჩემო საყვარელო ქართველებო, თითით საცენებელო ბრძენთა ქვეყნის შვილებო. ისმენთ რა მხმას, თქვენში წამოიჭრებიან ის დიდნი წინაპარნი, რომელთაც მხურვალე ლოცვითა და თავგანწირული ბრძოლით მოიტანეს ეს ქვეყანა ჩვენამდე. წამოიჭრებიან თქვენში ძლევა მოსილებით და მხრებში ამართულთ თქვენ ვერა გძლევთ რა. მრავალი პატრიარქი, მეთაური ჩამოსულოს დიდი სტუმარი საქართველოში და უთქვავს, რომ ჩვენ არ ვინახავს ასეთი მოსიყვარულე ერი და ასეთი მომწყვდე ეკლესია ხალხი. ეს კიდევ ერთხელ მეტყველებს, რომ უფალი ჩვენთანა. ხალას ნერგებო საქართველოს მომავალისა, ღრმად გაიაზრეთ ქართული იდეა და ჩემთან ერთად გადასძახეთ მშობლიურ მიწაწყალს. მზე გრძელი იყავ საქართველო.